სალამი, როგორც ყოველთვის დაგიბრუნდით სიახლეებით და დღეს უნდა გაჩვენოთ ნომერ მეორე კატალოგის სიახლეები, რომელიც უხვად გვაქვს, აი ნახეთ, პირის ღრუს მოვლის საშუალებებია. აი ესე, და რა თქმა უნდა გამოვწერე ყველაფერი და თქვენთან ერთად უნდა დავტესტო. აქვე დავამატებ, მეორე კატალოგში რეგისტრირებული კონსულტანტების საჩუქარი უკან აყდაზეა დატანებული. რა თქმა უნდა, ჯერ მიმდინარე არ დასრულებულა, რადგან ეს 13-ში იწყება და ამ კატალოგში რეგისტრირებული კონსულტანტების საჩუქარიც უკანა ყდაზეა დატანებული და რა თქმა უნდა, შეკვეთის პირობა, ანუ რამდენი ლარის უნდა იყოს თქვენი შეკვეთა და ეს არის კატალოგის ფასით 50 ლარის. აქაც იგივე პირობაა. მოკლედ, შევუდგეთ ეხლა პირის ღრუს მოვლის საშუალებების დათვალიერებას. აი ესენი გამოვწერე, რა თქმა უნდა, ყველა გამოვწერე, რაც სიახლე იყო, უბრალოდ აი ეს არ მაქვს ჯერ, იმიტომ რომ საწყობში არ იყო და გვიან მივიღებ, რა თქმა უნდა, როცა მივიღებ, იმასაც გაჩვენებ და დავიწყოთ. აი ეს არის პირის ღრუს სავლები 36 81. გლუკონატი ხელს უწყობს ემალის რემინერალიზაციასო, აი ესე წერია. 10 ლარი ღირს, ანუ 9 ლარი და 10 თეთრი ღირს. აი ესეთია. და ოქროს ნაწილაკებია შიგნით მგონი ოქროსფერი რაღაცები. სითხე არ არის სულ წყალივით, რაღაც ბლანტია, აი ამ შიგნით რაც ცურავს ალბათ იმის გამო. რა თქმა უნდა, უნდა ვნახოთ სუნი, გემო, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომ იცოდეს. ოი, სასიამოვნო მიატნის სუნი აქვს, მიატნით როგორ არის? ქართულად არ ვიცი. ძალიან სასიამოვნო სუნი აქვს. როგორც გითხარით, აი ეს არის კბილის მათეთრებელი პასტა და ესეც 10 ლარი, ანუ 9 ლარი და 10 თეთრი ღირს. უბრალოდ ეს არ მაქვს, მოგვიანებით მივიღებ. თუმცა მაქვს, უფ. თუმცა მაქვს სხვა ყველა პროდუქტი, აი ეს, ეს და აი ესეც ყველაფერი აბსოლუტურად. და გავაგრძელოთ. ეხლა უნდა გაჩვენოთ კბილის მათეთრებელი და ღრძილების მოსავლელი გელი. აი ეს. რომლის არტიკული, აბა სად არის ვნახოთ? აი აგერ, აი ესეთია, არტიკული არის 36 78, 30 მილიგრამია და აი ესეთი რაღაცა კუნტულაა სხვათა შორის. მაგრამ ალბათ ბევრი არ ჭირდება დატანება, იმიტომ რომ ესეთი პატარაა. და ესეც მსუბუქად ათეთრებს კბილებსო, ძალიან კარგი აღწერა აქვს. 7 და 59 ღირს. აი აგერ. ეხლა რო დრო არ დავკარგოთ ამის აღწერაში, ამაზე ალბათ ცალკე ვიდეოს ჩავწერ უფრო ვრცელს და YouTube-ზე დავდებ. შემდეგი. აი ეს და ეს. ესენი არის პირის ღრუს მოვლის საშუალებები. ეხლა უნდა გაჩვენოთ აი ეს მათეთრებელი ფანქარი და კბილის მათეთრებელი ზოლები. აი ეს. ესა და ესა. აბა ვნახოთ. მართლა ძალიან მაინტერესებს და დავტესტავ და აუცილებლად შემდეგსაც დავდებ. აი ეს ზოლები, ზოლებში უნდა იყოს, მოიცა, რამდენი ცალი? 7 ცალი და მანდ რატო გაჩვენებ? და როგორ უნდა გამოვიყენოთ? აბა ვნახოთ. დავაპაუზო. მოკლედ ამაში უნდა იდოს ორი ზოლი, ანუ ზედა და ქვედა ყბისთვის. უნდა გამოვიყენოთ დღეში ერთხელ, ანუ 7 დღის განმავლობაში, ხილული ეფექტის მისაღებადო. ზუსტად ასე წერია და რა თქმა უნდა 7-ვეს გამოვიყენებ და დავტესტავ. და ეხლა ვნახოთ აი ეს ფანქარი, მათეთრებელი ფანქარი, შესამჩნევი შედეგის მისაღწევად დღეში ერთ-ორჯერ გამოიყენეთო ერთი კვირის მანძილზე. აი ეს. აბა ვნახოთ. აქ. აი ესეთი, სავარაუდოდ ეს უნდა დავატრიალოთ, რომ ამოვიდეს, იმიტომ რომ ჯერ მშრალია ესა. მოკლედ, ეხლა გეტყვით ფასებს. აი ესენი ღირს 22 ლარი და 80 თეთრი და აი ეს ღირს 10 ლარი. ანუ 9 ლარი და 10 თეთრი, უკაცრავად, 9 ლარი და 9 თეთრი. მოკლედ, ძალიან კარგი რაღაც უნდა იყოს და ეხლა მე, ანუ ნაწილ-ნაწილ ვწერ ვიდეოებს, რომ ერთი დიდი არ გამოვიდეს და რა თქმა უნდა სხვა დანარჩენს. უი, ჯერ ეს მაქვს საჩვენებელი, კაცო, სად მივდივარ ჯერ? და ეს არის უსადენო LED მოწყობილობა პირის ღრუს ჰიგიენისთვის. ნახეთ, შეფუთვა სასწაული აქვს ჩემ კომპანიას, ვაღიაროთ. აი ეს არის კბილების ფორმის სილიკონი და ხო, ღირს 34 ლარი და 19 თეთრი. აი ესეთი. ერი უნდა ჩაირთოს წესით. ნუ მოკლედ ამას ეხლა გავუგებ რაღაცებს და დავბრუნდები. მოკლედ, ამას სჭირდება ელემენტი 20-32 ესია მითითებული. უნდა აი გავუკეთოთ ეს. პირის ღრუს სავლებით გამოვლების შემდეგ უნდა წაუსვათ აი ეს გელი, აი ამას და რა თქმა უნდა გავიჩეროთ რამდენი წუთი? გეტყვით ახლავე. 10 წუთამდე, ანუ 10 წუთის განმავლობაში უნდა გავიჩეროთ ეს, რა თქმა უნდა, ეს ინთება, გაჩვენებთ ახლა მაგასაც. და რას აკეთებს? მოკლედ, ხილული შედეგის მისაღებად გვჭირდება 7 დღე რომ გამოვიყენოთ, აშორებს ჩაის, ყავის, თამბაქოს, ნადებს კბილის ზედაპირებიდან, უსაფრთხოა კბილის ემალისთვის, არ ზრდის მგრძნობელობას და ორ-ნახევარჯერ აძლიერებს კბილების ბუნებრივ ბზინვარებას. მოკლედ, მეორე წყვილსაც გამოვწერ, ერთი ჩემთვის და ერთი ჩემ მეუღლესთვის. აი ესეთი ძალიან ძალიან საყვარლობაა, ძალიან ლამაზია. აი ესე ჩაიდგავთ, ნახეთ, აი ინთება და ეს აკეთებს დეზინფექციასაც. როგორც გითხარი, უნდა, როცა გელს წაუსვავთ, აი ამ ეფში, უნდა გაიჩეროთ 10 წუთამდე. მოკლედ, აი ესეთი ძალიან და კიდე გავიმეორებ, ფასს, აი ამის ფასი არის 34 ლარი და 19 თეთრი. მოკლედ, დარეგისტრირდით და გამოწერეთ თავად. რა თქმა უნდა, რეგისტრაციის შემთხვევაში სარგებლობთ 20%-იანი ფასდაკლებით. გავხსენი აი ესენიც, აი ესეთი ორი ზოლი აქვს, ნახეთ, ზედა და ქვედა ყბისთვის. ესეც უნდა, ესეც ძვრება და რა თქმა უნდა მაგრდება კბილებზე და როგორც გითხარით, აი ეს ფანქარი, რომელსაც დაატრიალებთ საათის ისრის მიმართულებით, ხო, ოღონდ ესე ჩაბრუნებულ მდგომარეობაში, იმიტომ რომ ასე თუ დაატრიალებთ, გელი არ გამოვა, აი ესე რო დაატრიალებთ, გელი გამოვა და წაისმევთ კბილებზე. შემდეგ 30 წამის განმავლობაში, აი პირი არ დახუროთ, რომ ეს შეშრეს, რაც წაისვით და შემდეგ შეგიძლიათ უკვე დაიტოვოთ. მოკლედ, უნიკალური რაღაცეებია, ძალიან მიხარია და ზოგადად მომწონს, როცა კომპანიას სიახლეები შემოაქვს. და მე გავაგრძელებ ახლა თქვენთვის სხვა რაღაცეების ჩვენებას, უბრალოდ ვიდეო ძალიან დიდი გამოვიდა და ორ ნაწილად, ამიტომ გადავიღე. და თქვენ კი კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ დარეგისტრირდით და გამოწერეთ თავად.